მომავალი პრეზიდენტის ასარჩევად საკუთარი პოზიცია დააფიქსირა მოქმედმა პრეზიდენტმა. კენჭისყრის პროცესში მონაწილეობა მიიღო მთავრობის მეთაურმა და მისი კაბინეტის რამდენიმე წევრმაც. არჩევნებზე იმყოფებოდა ყოფილი პრემიერი გიორგი კვირიკაშვილი. მივეცი ხმა პრეზიდენტობის კანდიდატს, რომელიც იქნება ყველას პრეზიდენტი. ეს არჩევანის გაკეთების შემდეგ საქართველოს პრეზიდენტმა განაცხადა. გიორგი მარგველაშვილი მთაწმინდის მე-6 საარჩევნო უბანზე მეუღლესთან ერთად მივიდა. მე მივეცი ხმა პრეზიდენტობის კანდიდატს, რომელიც იქნება ყველას პრეზიდენტი. არ შეეშინდება, რომ იყოს ყველას პრეზიდენტი, ყველა საქართველოს მოქალაქის პრეზიდენტი და იქნება მთავარსარდალი იმ განსაკუთრებული შეიარაღებული ძალების, რომელსაც საოცარი ისტორია აქვს, საუკუნეების, მაგრამ აგრეთვე საოცარი გმირობა წარსული წლების. ეს მთავარსარდალი იქნება ამაყი, იმითი რომ ამ გმირულ ხალხს ჩვენს შეიარაღებულ ძალებს უდგას სათავეში. საქართველოს განვითარება, ევროპული არჩევანი და ქართული ტრადიციები დაასახელა საკუთარი არჩევანის მთავარ მიზნად პრემიერ-მინისტრმა. მამუკა ბახტაძე დიდუბის საარჩევნო ოლქის 44 უბანზე უბნის გახსნიდან მალევე მივიდა და რიგით მეორე ამომრჩეველი იყო. ჩვენს მოქალაქეებთან ერთად ჩავატარებთ თავისუფალ, გამჭვირვალე და დემოკრატიულ არჩევნებს. მე მივეცი ხმა საქართველოს განვითარებას, ქართულ ტრადიციებს და ჩვენს ევროპულ არჩევანს, განვითარების იმ გზას, რომელიც ჯერ კიდევ პირველმა რესპუბლიკამ აირჩია 100 წლის უკან. არჩევანის გაკეთებისას ვიხელმძღვანელე პასუხისმგებლობით საქართველოს მომავლის წინაშე. ეს განცხადება ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა ხმის მიცემის შემდეგ გააკეთა. გიორგი კვირიკაშვილი საარჩევნო უბანზე ოჯახთან ერთად მივიდა და თქვა, რომ პოლიტიკაში დაბრუნებას აღარ აპირებს. მან ასევე ისაუბრა საკუთარ ქონებასთან დაკავშირებით, რადგან საუბარი იყო ერთ-ერთ სატელევიზიო რეპორტაჟში. ვიხელმძღვანელე ძალიან ღრმა პასუხისმგებლობის გზნობით საქართველოს მომავლის წინაშე. ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის ჩემი რეპუტაცია. ძალიან მნიშვნელოვანია და მინდა ვთქვა, რომ ნამდვილად პატიოსნად ვიმსახურე, სადაც ვიმსახურე ყოველთვის. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სიმართლე იქნას გარკვეული და ჩვენმა მოსახლეობამ იცოდეს, რომ მათი პრემიერ-მინისტრი პრემიერ-მინისტრობის პერიოდში არ გამდიდრებულა. ლეიბორისტული პარტიის პრეზიდენტობის კანდიდატი საბურთალოს 48 საარჩევნო უბანზე არჩევნების დაწყებამდე 1 წუთით ადრე მივიდა და პირველი ამომრჩეველი იყო. შალვა ნათელაშვილმა არჩევანი მეუღლესთან ერთად გააკეთა. არჩევანი გავაკეთე იმის მიხედვით, როგორ იცხოვრებენ ჩვენი შვილები, ხვალ, ზეგ, მაზეგ, საუკუნის შემდეგ. ეს ყველაფერი წყდება დღეს. ჩვენ უნდა გამოვგლიჯოთ ხელიდან საქართველო ისეთ ძალებს, რომლებსაც არაფერი ქვეყნის მართვასთან, პოლიტიკასთან, პროფესიონალ სახელმწიფო მოღვაწეობასთან არ აკავშირებთ. უბნის გახსნიდან მალევე მივიდა არჩევანის გასაკეთებლად ევროპული საქართველოს პრეზიდენტობის კანდიდატიც. დავით ბაქრაძე მთაწმინდის ოლქის 27 საარჩევნო უბანზე მეუღლესთან ერთად იმყოფებოდა. საზოგადოება სჭირდება უკეთესი და საიმედო ხვალინდელი დღე და რაც თავარია ჭირდება, რომ საქართველოს მომავალი იყოს მშვიდობიანი და ყოველგვარი დაპირისპირების გარეშე. ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ხალხი, ჩვენი ამორჩეველი მხარს დაუჭერს მშვიდობიან, უკეთეს, საიმედო და ევროპულ ხვალინდელ დღეს. თითოეული პოლიციელი მზად არის მოქალაქეებს ჰქონდეთ საშუალება არჩევანი მშვიდ და უსაფრთხო გარემოში გააკეთონ. ეს განცხადება საარჩევნო უბანზე მისულმა შინაგან საქმეთა მინისტრმა გააკეთა. გიორგი გახარიამ საკუთარი არჩევანი მთაწმინდის ოლქში დააფიქსირა. შინაგან საქმეთა სამინისტრო სრულზად ყოფნაშია იმისთვის, რომ მთელი ქვეყნის მასშტაბით არჩევნები ჩატარდეს მშვიდ და უსაფრთხო გარემოში. თითოეული პოლიციელი დღეს მზად არის იმისთვის, რომ ჩვენს მოქალაქეებს ჰქონდეთ საშუალება არჩევანი გააკეთონ მშვიდ და უსაფრთხო გარემოში. თავდაცვის მინისტრმა საპრეზიდენტო არჩევნებში საკუთარი არჩევანი ვაკის მეორე ოლქის მეორე საარჩევნო უბანზე დააფიქსირა. ლევან იზორიას განცხადებით, ხმა ქვეყნის ნატოში ინტეგრაციას, სამხედრო მოსამსახურეებისა და მათი ოჯახის პირობების გაუმჯობესებას და საქართველოს მოქალაქეების დაცულობას მისცა. ქვეყნის მთავარსარდლის არჩევნებში ხმა მივეცი იმ კანდიდატს, რომელთანაც ერთად უფრო დაუახლოვდებით ნატოს, უფრო მეტი გაკეთდება სამხედრო მოსამსახურეთა და მათი ოჯახების პირობების გასაუმჯობესებლად, თითოეული საქართველოს მოქალაქის დაცულობის გასაძლიერებლად.
არჩევანი დილით გააკეთა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა. ილია მეორე გწანისის საარჩევნო ოლქის მეოთხე საარჩევნო უბანზე მოსაყდრე მეუფე შიოსთან ერთად იმყოფებოდა. ერთმა დალოცა სრულიად საქართველო. ჩვენი იმედი გვაქვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება, საქართველო ბედნიერი იქნება. დალოცვილი იყავით. საქართველოს მოქალაქეები დღეს პრეზიდენტს 6 წლის ვადით ირჩევენ.